საქართველოს კახეთი ქრისტიანობაზე წმინდა ნინო მოაქცია. ამის გამო დაერქვა წმინდა ნინოს ქართველთა განმანათლებელი. ვინ იყო ნინო და როგორ მოაქცია ქრისტეს რჯულზე ქართველები? წმინდა ნინო იყო კაბადოკიელი. კაბადოკია ჩვენი ქვეყნის სამხრეთით მდებარეობდა და დასახლებული იყო ქართველთა მონადაზავე ხალხით. ნინოს მშობლებს მეტი შვილი არ ჰყავდათ. ამის გამო ძლიერ უყვარდათ და ცდილობდნენ კარგად გაეზარდათ იგი. თვითონაც ღვთისმოყვარე ადამიანები იყვნენ და შვილიც ასე აღზარდეს. საღვთო წერილის კითხვასა და ლოცვაში, ხელსახმის კეთებასა და გლახაკთა შეწყალებაში. ჯერ 12 წელს არ იქნებოდა ნინო, რომ დედმამა გარდაეცვალა და დაუბრუნდა. იგი წაიყვანა ბიძამ, იერუსალიმის პატრიარქმა. Oh.
სწავლის დასასრულებლად თავისი დისწული მან ერთ განათლებულ და ღვთისმოყვარე ქალს მიაბარა. მისგან ნინომ ყველაფერი ისწავლა, რაც კი განათლებულმა ქრისტიანმა უნდა იცოდეს. და იმდენად შეიყვარა ქრისტე ღმერთი, რომ გადაწყვიტა არ გათხოვილიყო და მთელი თავისი სიცოცხლე უფლისთვის შეეწირა. მან ისიც შეიტყო, რომ უფლის კვართი ის პერანგი, რომელიც მარიამ ღვთისმშობელმა თავისი ხელით მოუგზავნა, უფალ იესოს საქართველოში ჩამოიტანეს მცხეთელმა ებრაელებმა. დადგებოდა ხოლმე ნინო ღვთისმშობლის ხატის წინ და გრძელვით ევედრებოდა მას. ქრისტეს კვართის სამყოფელი წმინდა ადგილის ხილვა მაღლისზე. ერთ დღეს მლოცველ ნინოს წმინდა დედოფალი მარიამ ღვთისმშობელი გამოეცხადა და უთხრა: აჰა, გაგზავნი შენ უცხო ქვეყანაში საქადაგებლად. ეს ქვეყანა ჩემი წილხვედრია. იქ ქართველები ცხოვრობენ. მე ვარ მათი მფარველი. წადი და უქადაგე ჭეშმარიტის სიტყვა. ეს ჯვარი იქნება შენი შემწედა მფარველი. ბიძა პატრიარქმა ძლიერ მოუწონა ამისთანა წმინდა წადილი. დალოცა, აკურთხა და გამოისტომა ჩვენკენ. გზაზე ბევრი დაბრკოლება შეხვდა ნინოს. ბევრი ტანჯვა და წვალება გამოიარა, რადგანაც ღვთის იმედი ჰქონდა და დედა ღვთისმშობლისგან ბოძებული ვაზის ჯვარი იფარავდა.
ასე ჩამოვიდა ნინო ცხედარში. ცხეთა მაშინ ჩვენი ქვეყნის დედაქალაქი იყო. იქ იჯდა მეფე მთელი საქართველოსი. ამჟამად მეფობდა მირიანი. ნინო ცხეთაში დაბინავდა და იწყო ქადაგება სახალებისა. ასე ჩამოვიდა ნინო ცხეთაში. ცხეთა მაშინ ჩვენი ქვეყნის დედაქალაქი იყო. იქ იჯდა მეფე მთელი საქართველოსი. ამჟამად მეფობდა მირიანი. ნინო ცხეთაში დაბინავდა და